საქართველოს ეროვნულ საკალათბურთო ჩემპიონატში მეორე წრის მესამე ტურის შეხვედრები გაიმართება. რუსთავის საკალათბურთო გუნდი ქუთაისთან მოპოვებული ბრწყინვალე გამარჯვების შემდეგ სოხუმს დაუპირისპირდება. თამაში თბილისის სპორტის სასახლეში 18 საათზე შედგება. ხვალინდა შეხვედრაში რუსთავს სავარაუდოდ ცენტრალური თავდამსხმელი დავით გუგავა დააკლდება, რომელმაც ქუთაისთან მატჩის დროს ტრავმა მიიღო. სოხუმის გუნდს ლეგიონერი უკანახაზელი ჯოშუა ჯექსონი არ ეყოლება. Şansımız şov pasıp formuz daha tiyormuz daha de bu akşamsı da bir zorlum smoke bir satış koda. Açık hep agundiz zat opnas oyla mı tamashe zadari tamashe swiss kay formashe arayan bir cebim yaptı. Erti Google avukat stram bile buldu. Ne sağır oldu da oyda uçmalı bir gün. Sadece agundiz zat opnashe ya. Şöyle bir adam oyu kurabiliyor bir cebim formashe arayan da bolum diye bir zorlum ve netkanı da musakir batıyorlar.